Borjomshi Centralur Magistralzi Arsebuli Mravalzliani Tahovani Gvarsashvebis Gabaritebi Standardebs Arakmaqopilebda. Saturto Mankanebs Gvirabshi Gavla Uchirdat da Es Qolaperi Autosaksao Shemtkhovis Mizezi Araertkhel Kamxtara. Gvirabis Demontazhi Ukve Dasrulda da Mtsxvorlebistvis Akve Shemovliti Gza Gaketda. Ძალიან შეფერხება იყო დიდი მანქანების. დიდი მანქანები აი არასტანდარტული ტვირთი რო შემოდიოდა, გაჩერება და რა ვიცი, თელი ამბავი იყო და რა ვიცი. Мне гони каргия. Эхла дискомфорт ხარ? Аранай. Аранай. Чоულები ვარ, უძრავი. Нормальная ყველაფერი მეს მოგოწოს და რა ვიცი, ძალიან მიესალმებით ამ საქმეს. Эхла ту гаფერხებთ თქვენ გადაადგილებას? Араფერი არ გახობას, ნორმალურად ყველაფერი ნორმალურად. Ამ ადგილზე ახალი თაღოვანი ღვარსაშვები აშენდება და ნაგებობის გაბარიტები შედარებით დიდი ზომისა იქნება. სამშენებლო სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შპს მამისონი ახორციელებს. 12 მეტრიანი ხიმინჯები უნდა გაკეთდეს, რომელსაც დაჯდება შემდეგ აი ეს ბურჯები და ბურჯებიდან უკვე გაკეთდება თაღი. თაღის სიგანე იქნება 15 მეტრი, სიმაღლე იქნება 5-40 და უკვე ნებისმიერი სახის ავტომობილი გაივლის და გაატარებს პირდაპირ ისე რომ არავითარი შეფერხება აღარ იქნება და ის ავარიული სიტუაციები რაც ადრე იყო და ხდებოდა ეს აღარ იქნება. სამშენებლო სამუშაოები იანვარში დაიწყო და მის დასრულებას მშენებელი კომპანია სექტემბერში ვარაუდობს. მშენებლობისთვის 1 000 000 ლარზე მეტი იხარჯება.